მოგესალმებით. ამ ვიდეოში განვიხილავთ დივერგენცია და კონვერგენციას დეტალურად. სესიაში განვიხილავთ შემდეგ თემებს: დივერგენციის და კონვერგენციის მდგომარეობა და დივერგენციის და კონვერგენციის სტრატეგიის მაგალითები PFOREX Assist-ში. დივერგენციის და კონვერგენციის სტრატეგიები PFOREX Assist-ში. დივერგენცია და კონვერგენციის სტრატეგიები გამოიყენება ყველა სიმბოლოზე და ტაიმფრეიმზე ტექნიკური ანალიზის წარსადგენად. PFOREX Assist-ი ასევე იყენებს საოცარ ოსცილატორს დაფარული დივერგენციის აღმოსაჩენად. PFOREX Assist-ი ავლენს ასევე დივერგენცია კონვერგენციას შედარებითი ძალის ინდექსის გამოყენებით, რომელშიც ინდიკატორის მნიშვნელობა იმყოფება გაჯერებული ყიდვა-გაყიდვის პირობებში, მაქსიმალური ხარისხის მისაღებად. ყველა მწვერვალი და ველები, რომლებიც გამოიყენება დივერგენციის და კონვერგენციის აღმოსაჩენად, იმყოფება გაჯერებული ყიდვა-გაყიდვის მონაკვეთში. სრული და საიმედო კურსები ხელმისაწვდომია სწავლების სექციაში, რათა ტრეიდერებმა შეძლონ თავიანთი უნარების განვითარება და მიიღონ უფრო მეტი ინფორმაცია დივერგენციის და კონვერგენციის და დაფარული დივერგენციის შესახებ. განვიხილოთ რამდენიმე გენერირებული ანალიზის მაგალითი დამატებითი ინფორმაციის მისაღებად. დაღმავალ ტრენდზე, მაშინ როდესაც RSI გვიჩვენებს გაჯერებული გააყიდვის პირობებს, ბოლო ველი წინა ველზე დაბლა მდებარეობს. მიუხედავად ამისა, ექვივალენტურ წერტილებზე RSI-ის ბოლო ველი წინა ველზე მაღლა მდებარეობს. ეს მიუთითებს კონვერგენციის საიმედო პირობაზე. სავარაუდოა, რომ ფასი გაიზრდება დამატებითი დადასტურების შემდეგ, შესვლის და გასვლის ფასების დასადგენად. შემდეგი მაგალითი გვიჩვენებს ორ თანმიმდევრულ კონვერგენციას ოქროს ფასის დათვის ტრენდზე. ველების შედარება მიუთითებს მიმართულების შემცირებაზე, რომელშიც ბოლო ველი წინა ველზე დაბლა. ფასის დიაგრამაზე კურსის შემცირების მიუხედავად RSI გვიჩვენებს აღმავალ ტრენდს ექვივალენტურ ველებში. კონვერგენცია ადასტურებს ხარის მომავალ ტრენდს, ამიტომაც ტრეიდერებს შეუძლიათ სხვა დადასტურებების გამოყენება ყიდვის ორდერისთვის. მესამე მაგალითი ევროსა და GPY-ის აღმავალი ტრენდი, სადაც ორი მწვერვალი გვიჩვენებს დივერგენციას. ექვივალენტური წერტილები RSI ინდიკატორზე იმყოფება გაჯერებული ყიდვის მონაკვეთში და ბოლო მწვერვალი წინა მწვერვალზე დაბლა. აქედან გამომდინარე დივერგენცია გვიჩვენებს ნაკლებ ტენდენციას ხარის ტრენდის მიმართულებით. დაფარული დათვის დივერგენცია RSI ინდიკატორის მეშვეობით ასევე ადასტურებს დათვის მომავალ ტრენდს. ბოლო მაგალითი გვიჩვენებს ორ თანმიმდევრულ დივერგენციას ხარის ტრენდზე. ბოლო მწვერვალებს ფასის დიაგრამაზე უფრო მეტი მნიშვნელობა აქვს, ვიდრე წინა მწვერვალებს, მაშინ როდესაც RSI ინდიკატორი გვიჩვენებს, რომ ექვივალენტურ წერტილებს ნაკლები მნიშვნელობა აქვს. ამას მივყავართ ორ განგრძობით დივერგენციამდე. ბოლო მწვერვალზე მუქი ღრუბლის სანთლის ნიმუში ადასტურებს გაყიდვის ორდერს. დივერგენციის და კონვერგენციის სტრატეგია ეხმარება ტრეიდერებს რევერსიული ადგილის პომნაში, სადაც ნავარაუდევია, რომ გაყიდვის ორდერი გახდება აქტიური სხვა დადასტურებებთან ერთად. დაფარული ხარის და დათვის დივერგენცია შეიძლება კარგი დადასტურება იყოს ამ სტრატეგიისთვის. ამ სტრატეგიების მყისიად მისაღებად PFOREX Assist-ი აპლიკაციის გადმოწერა შეგიძლიათ App Store-ში და Play Store-ში. უნდა აღვნიშნოთ, რომ PFOREX-ის ყველა სერვისი წარმოდგენილია როგორც ინფორმაცია და არა როგორც შეთავაზება ან რჩევა. ამით ვასრულებთ მიმდინარე სესიას მომავალ შეხვედრამდე.